გოგრის გარეშე ეს სეზონი რო ვერ ჩაივლის, ალბათ დამეთანხმებით. რძე შევათბოთ, ცალკე თასში მოვათავსოთ შაქარი, საფუარი, შემდგარი რძე, დავაყოვნოთ 5-10 წუთი რომ გააქტიურდეს საფუარი და დავუმატოთ მოხარშული გოგრა. ასევე ოთახის ტემპერატურის კვერცხი და გამდნარი კარაქი. გავთქვიფოთ, შემდეგ დავუმატოთ გოგრის სუნელი, მწიკვი მარილი, ფქვილი. 5-10 წუთის განმავლობაში კარგად ვძილოთ და ვღებულობთ ძალიან ელასტიურ ცომს და ველოდებით როდის გაორმაგდება. უფ, ისეთი ცომი გამოვიდა, ფუშფუშა და ფუმფულა. გავაბრტყელოთ, გადავუსვამთ ოთახის ტემპერატურის კარაქი, ასევე დარიჩინის და ყავისფერი შაქრის ნაზავი. ქვეულები დავალაგოთ ლანგარზე და ველოდოთ როდის ამოფუვდება და გაიზრდება მოცულობაში და ვაცხოთ 20 წუთის განმავლობაში. შემდეგ გადავუსვათ კრემ-ყველის კრემი და ნახეთ როგორი სიფუმფულეა. სცადეთ, დარწმუნებული ვარ მოგეწონებათ.